ბერული ცხოვრების მსურველი ახალგაზრდა კაცი, სულიერი გამოცდილების მისაღებად მამა ისიდორესთან მივიდა. ამ დროისთვის ყმაწვილური მგზნებარებიდან გამომდინარე, მას სიტყვიერ დარიგებაზე მეტად ფიზიკური დატვირთვა ესაჭიროებოდა, რათა ხორციელი ზრახვები დაეცხრო საკუთარ თავში. მამა ისიდორემ ყმაწვილი ქალაქიდან ხუთი ვერსით დაცილებულ უდაბნოს კელიებად სახელდებულ ადგილზე გაიყვანა, სადაც გამორჩეული ბერული ღვაწლით ცნობილ მამა დოროთეს ჩააბარა. აქ სამი წელი უნდა დარჩენილიყო ყმაწვილი, გაემარჯვებინა საკუთარ ვნებებზე და მერე ისევ მამა ისიდორესთან დაბრუნებულიყო. აბა დოროთეს ცხოვრება მკაცრად ასკეტური იყო. იგი მთელი დღის განმავლობაში, განსაკუთრებით კი თაკარა მზის გულზე, ზღვის სანაპიროსთან ახლო მდებარე უდაბნოში ქვებს აგროვებდა. მისგან ბერულ სენაკებს აგებდა და უშურველად უთმობდა ყველა იმ მონაზონს, ვისაც საკუთარი ძალით არ შეძლო ამის გაკეთება. ერთი სენაკის ასაშენებლად მამა დოროთეს მთელი წელი სჭირდებოდა. საკმაოდ მხცოვანი იყო, 60 წელზე მეტი ქვაბულში მარტო მოსაგრეობდა. ერთხელ ყმაწვილი გაკანიერდა და ჰკითხა: რატომ აკეთებ ამას, მამაო, ასაკში ხარ? ნუ მოკლავ დროზე ადრე შენს სხეულს. იუგო მოძღვარმა: მე ხორცი მკლავს, მე ხორცი უნდა მოკლავ. ხოლოდ მცირეოდენ პურსა და ბოსნეულს ჭამდა. ღმერთია მოწამე, რომ მე ის ჭილობზე წამოწოლილი და მძინარე არასდროს მინახავს, იხსენებდა მისი მოწაფე. მთელი ღამე იჯდა და ფინიკის ყორტებისგან კალათებს წნავდა, ყიდდა და აღებული ფულით პურს ყიდულობდა. ერთხელ ყმაწვილმა გაიფიქრა: ნუ თუ მართლა ასეთ ღვაწლშია ბერი, იქნებ ამ ყველაფერს მხოლოდ ჩემს დასანახად აკეთებს. გაიფიქრა და დაწვრილებით გამოიკითხა მისი მოწაფეებისგან მამა დოროთეს მთელი ცხოვრება. უთხრეს, რომ მხოლოდ ასეთი ახსოვდათ იგი, მუდამ შრომელი, ლოცველი და მღვიძარე, რომელიც მხოლოდ ჭამის დროს ჩამოსვლენდა ხოლმე მაგიდასთან მჯდომი და პირიდან ის მცირედი პურის ნამცეცების კისწიოდა, რომელსაც ტრაპეზზე იხმევდა. ერთხელ სიკვდილამდე ყმაწვილი ჭაზე წყლის მოსატანად გაუშვა. ახალგაზრდამ ჭის ფსკერზე გველი იხილა. შეშინებულმა სათლი მოისროლა და უკან ყვირილით დაბრუნდა: დავიღუპეთ მამაო, ჭის ფსკერზე ვებერთელა გველია. გაიღიმა მამა დოროთეს, თავი გააქნია და შვიდად უთხრა, შვიდად მიუგო: თუ ეშმაკს აზრად მოუვიდოდა, შხამიანი ქვეწარმავლებით აევსო ჭები და წყალსაცავები. საერთოდ აღარდალები წყალს. თავად წავიდა წყლის მოსატანად, ჩამოასხა წყალი, ჯვარი გადასახა და პირველად თავადვე შესვადა თან დააყოლა. სადაც ჯვარია, იქ ბოროტება ადგილს ვერ მონახავსო.